დღეს არის 2 სექტემბერი. გახსოვთ ალბათ ეს მცენარე, რომელიც საკმაოდ პრობლემების მქონე იყო. 30 აგვისტოს დავამუშავე ფითხით. მხოლოდ ფითხით და არა უმეტეს. ფითხმა თავის იქნა მაქსიმალურად გამოდევნა მცენარიდან ბაქტერიული სილაქავეები და მასში არსებული თითქმის უკვე მკვდარი ბაქტერიები, მაგრამ მცენარეს მაინც საკმაოდ ხელს უშლიდა. დაზიანებული იყო ეგრეთ წოდებული წყლის გადაადგილების მექანიზმი და ნივთიერებათა ცვლა არ ხდებოდა. ფითხი შევიტანე ჩვეულებრივად. მიუხედავად იმისა, რომ ირწყვებოდა მცენარე, მაინც არ ქონდა წყლის ათვისების შესაძლებლობა. ფითხი შევიტანე და უკვე მესამე დღეა, მესამე დღეა რაც შევიტანე და უკვე კარგად ჩანს ახალი ვეგეტაცია. უკვე გამოხატული კარგი ვეგეტაცია, აქ არის ახალი ვეგეტაცია. და შეხედეთ. აქ არის სულ ახალი ვეგეტაცია, მიმდინარე ვეგეტაცია. ესეთი შედეგი აქვს ჩვენს ფითხს, რომელიც რა თქმა უნდა ეხმარება მცენარეს დაგანვითარებაში, მოქმედებს დაავადებებთან მიმართებით, ისეთები როგორიც არის ბაქტერიოზი, ბაქტერიული სილაქავე, ფომოფსისი, რაღაც დოზით ბოტრიოსფერაი, რასაც ებრძვის და ვფიქრობთ, რომ მისი გამოყენება ზოგადად განსაკუთრებით კაკლის კულტურაში არის რენტაბელური, მისი მარქმედების კოეფიციენტი საკმაოდ მაღალია. ჩვენ ასევე გაჩვენებთ შედეგებს, რომელიც კახეთში, კერძოდ გურჯაანის მუნიციპალიტეტში გამოვიყენეთ საკმაოდ დიდ ფართობზე ჩვენი ფითხი და რა შედეგებს მივაღწიეთ. მათ შორის სასაკვირველია ბენეფიციარის კომენტარსაც მოგაწოდებთ და ვფიქრობ, რომ ფითხი ამ ეტაპისთვის, ფითხი რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, მომავალი წლიდან დიდი რაოდენობით უკვე ჩაეშვება სხვადასხვა ქსელში და ყველა ადამიანს შეიძლება რომ მათ მერქნიან მცენარეებს მოუარონ შეიძლება ითქვას მინიმალური ჩარევით, მაგრამ მაქსიმალური ეფექტის მისაღებად. გისურვებთ ბარაქიან შემოდგომას.